გამოცემულობამ ინტელექტი ირაკლი სამსონაძის პირველი რომანი სახელწოდებით ლეა საათი გამოსცა. წიგნი სამი საუკუნის საქართველოს აცოცხლებს და ერთი გვარის ბაგართა ისტორიას გვიყვება. ირაკლი სამსონაძე ბოლო წლების ერთ-ერთი გამორჩეული დრამატურგია, მისი პიესები წარმატებით იდგმება სხვადასხვა თეატრებში. ლეა საათის პრეზენტაცია გუშინ მოეწყო რუსთაველის თეატრის ექსპერიმენტულ სცენაზე. პრეზენტაციაზე გამოფენილი იყო რუსთაველის თეატრის მუზეუმში დაცული ფოტოები და აფიშები ირაკლი სამსონაძის პიესებზე დადგმული სპექტაკლებიდან. წიგნი გაყიდვაში დღეიდან ჩაეშვება. ირაკლი სამსონაძის რომანი ლეა საათი არის უმნიშვნელოვანესი რომანი მრავალი თვალსაზრისით. Первый раз, что имеет ром актуалу эпокасе, актуалу дрозея. Первый роман я рим, матлац. Нишнолуа не укет хавистават, а мне тацари чем твес, ро первый лия. Эрти гуарис история ари, ромалит сам саукунис манзилзе, сам саукунис яри гампенили да.